Most time we go to a water spent on a bottle of leaves, no chance was done at that time, I guess yes. Hey, make up the wrong time, cause we're talking about the flips. But let's say that. Τα μοχλή, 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 τα ორი ეპიზოდი გვექნება. Თუ გინდათ რომ გამოვიდეს ესეთი მეორე ეპიზოდი, ამიტომ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწეროთ ხუთ. ყველაფერი ხუთზე ავიდეთ, ლაიკი ხუთზე, ვიმიპრო ის გამოწერა ხუთზე და გამოიწეროთ ვიმიპრო პრო სახი. და თქვენ ბანდი გამთან. რა თქმა უნდა, მეც ვიდეოს ეს ორივე სახია, ვაქტიურებთ ვლოგებს დებთ რაღაცა ვიდეოებს და მოკლედ შეუდგეთ. ეხლა ვითამაშეთ მეგობრებო ჯეირანს. მე და ანდრია, ანდრია, ჯეირანი ვითამაშობთ. მოკლედ ცოტა კამერაში გამოჩნდა ბოთელი და შვები ის გავწიოთ ესე. და სულ ერთამდეა თამაში ჯეირანს. ჯეირანი. ბოი, კაი. აჰა. 4-4 ზედის და მეორე იქნება ჩვენ YouTube იმაზე. არ მოკლედ იცი რა უნდა ვქნათ. მეორე ეპიზოდში ისა იქნება აქედან უნდა დავდო ერთი კარტი ამოატრიალო და მე მასე უნდა დავსვა ეს ერთი კარტა და იმედია კარგი იქნება ახლა გავიდეთ პირველ ეპიზოდში და დავიწყოთ მოკლედ 1 2 3 ახლა ეს ჩანს მე გამოვიყენ ახლა ეს ჯერია იდი ანდრი 3 ეგრე 1 გამოყენებული აქ მე მეგობრებო თუ დასვავთ კიდევ ერთი შანსი 4-მდე უნდა მიხვიდე ოღონდ არ უნდა შეგეშალოს ესე არ უნდა დავარდე სან ესე ან ესე და ან ესე აი ეხლა შემიძლია მიდი ანდრია მეზანე არა ესე ესო 2 ოჰი ეს 3 და ეს არა, ოუ, სულ მესამეზე, მეოთხეზე არ უმართავს. მე იმას კერნი მართებს. 1 2 არა. 1 2 მე ზუსტად კამერას ხავ. ეს არა, ეს 2 რა. 1 2 სან აი გაჩვენებული 4 მოიგე პირველი ეპიზოდი როგორც ჩელენჯის გამარჯვებული ასევე ვიწყებ მე ამის თავი არის რომ მოატრიალო კარტი და ამაზე დასვა აი ხოლმე კარგად გამოვაჩინე არა იცი როგორ იყოს არა არა ესეა ესეა და ახლა როგორც გამარჯვებული მე ამოატრიალე ვეგარც არა მე უნდა მოატრიალო ეს კარტი და ამოტრიალდა და ეხლა მე უნდა დავსვა ამას. აი ვერ დავსვი ეხლა. ანდრია შერია მე მესამე ეპიზოდი. მესამე ეპიზოდი არა, ვაქვს შემდეგ ვიდეოზე გადავიდეთ. მესამე ეპიზოდი იქნება ესე ჩვენ უნდა დავდოთ ესე ამობრუნებული ფეხბურთელები და რომელსაც დაისმევა ის უნდა იყოს შე. ოხო და ეხლა ჩემი ჯერია და მე მეოთხე, მეხუთე და ასე შემდეგ. და ეგენი იქნება შემდეგ ვიდეოში, ახლა მოატრიალო. აიცა, რამშულობა გამოატრიალებ თუ არა. მაინც მნიშვნელობა არ აქვს. კაცი ხელი. აჰა, რამშულობა გამოატრიალებ, მაინც თავზე უნდა დავსვა. აი. აბა არის ხლება თუ თუ დავსვი კიდევ ერთი შანსი მოკლედ. იო, კიდევ ამ თამაშის გამარჯვებული ვარ. ეს ანდრია დავამარცხე. და მოკლედ ახლა მესამე ჩელენჯის მდგომარეობა. მოკლედ ვიღებთ